ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიები კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე დაკისრებული ჯარიმების გადახდას არ აპირებენ. გადახდის ვადა დღეს იწურება. ჯარიმის გადაუხდელობის შემდეგ იძულებითი აღსრულების პროცედურები დაიწყება. პარტიის ადვოკატის განმარტებით მოსალოდნელია ანგარიშების დაყადაღება. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების დაჯარიმების გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე მიიღო. სააპელაციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. როგორც კონტროლის პალატის განცხადებაშია ნათქვამი, შპს მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაითირავა და 476.614 ლარი სარემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფართებში, რომლითაც დღემდე სარგებლობენ პოლიტიკური სუბიექტები. მაკონტროლებელი უწყების ინფორმაციით, შპს მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება სასამართლომ უკანონო შემოწირულობა ცნო. არაფრის გადახდას არ ვაპირებთ, იმიტომ რომ მიგვაჩნია პრინციპულად, რომ არის კანონდარღვევა, რაც ჩვენს მიმართ არის წაყენებული და რომც მოვინდომოთ გადახდა, მაინც ამის შესაძლებლობა ჩვენს პარტიას არ გააჩნია. საქმე გადაეგზავნება აღსრულების ეროვნულ ბიუროს, რომელიც სავარაუდოდ მისცემს ერთი კვირის ვადას კიდევ ნებაყოფილობითი აღსრულებისთვის, შემდეგ შეუდგება ალბათ იძულებით აღსრულების პროცედურების განხორციელებას, აღწერს ქონებას, თუ აქვთ დააყადაღებს ანგარიშებს და სხვა ქონებას, თუ აქვთ პარტიებს ესეთი, შემდგომში მოაწყობს იძულებით აუქციონებს და ასე შემდეგ.